გავიდა რამოდენიმე დღე ოქროს ბატის თავგადასავლის შემდეგ და მე გავიგე რომ ვიმყოფა ბეგზაჯვარედინზე. რა იყო ჩემი დანიშნულება, გამხდარიყავი გმირი თუ ყაჩაღი? მე ეს არ ვიცოდი და მხოლოდ იმაში ვიყავი დარწმუნებული, რომ მე ჩექმებიანი კატა ვარ. ეს შენ ხარ ჩექმებიანი კატა? მე არა. მულტიპლიკაციური ფილმი ჩექმებიანი კატა სამი ეშმაკუნა კი, მაგრამ ეს წარმოუდგენელია. რაში მადანაშაულებთ? დარწმუნებული ვარ ვიღაცაში შეგეშალეთ. წარმოგიდგენთ პრინცესა ალესანდრა დე ლეგამას. თქვენ აღმატებულება გთხოვთ ჩემი წყალოთ. სიჩუმე, ჩემი გული დაპყრობილია. მაგაში მე არ გახლავარ დამნაშავე. ჩემი ცხოვრების განმავლობაში ადრე არ მინახიხართ. არა მისტერ შეგმებიანო, გაქრა გული ცეცხლოვანი ლადიდან. ეს ძვირფასეულობა ჩემი სამეფოს მარგალიტი იყო. ეხლა კი მხოლოდ ნახვრეტი გადარჩა იმ ადგილზე, სადაც ადრე გული იყო. მე თქვენი დაქვრივება მინდა, რომ მიპოვოთ ჩემი გული და დამიბრუნოთ უკან. თქვენ ჩემი დაქვრივება გნებავთ? დიახ, თქვენ უშიშარი კაცის რეპუტაცია გაქვთ. დიახ, ეს ჩემზეა ნათქვამი. უკან დაიხიეთ. აბა მე ამბეთ უფრო ფრთლად. გული მოიპარა ცნობილმა ესპანელმა ყვადაღებულმა. ლოშეჟებულმა. ვინ? ლოშეჟებულმა. ჩურჩულამ. და რატომ ჩურჩულებთ? მას ასე ქვია. და თქვენ უნდა იპოვოთ იგი და მე გადაგიხდით რითაც გინდათ. თქვენი ძრავლები საკმარისია გადასახდელად. გმადლობთ, გმადლობთ ჩექმებიანო სენიორ. ძარცვისველობაში ჩვენ დავაკავეთ ქურდის სამი დამხმარე. მხოლოდ მათი ციან სადაა მისი საიდუმლო სამალავი, მაგრამ ისინი არაფერს ლაპარაკობენ. მე მათ ავალაპარაკებ. წყალი, საჭმელი, ტუალეტის ქაღალდი. უნდა გაგაფრთხილოთ, ისინი ყველაზე სასტიკი და უპატიოსნო ყაჩაღები არიან, რომელთაც როდესმე შეგვადილხართ. მე ჩექმებიანი გადავარ და არაფრის მეშინია. გამიღეთ! ეს რა ხუმრობაა? არავითარ ხუმრობა. ისინი ნამდვილი ეშმაკები არიან. ეს ბიჭები? სენიორ, თუ ეს ეშმაკები დაგეხმარებიან ჩუჩულის საიდუმლო სამალავის პოვნაში, მაშინ მე მათ გავათავისუფლებ. აბაგნოთებოთ, დაეხმარებით კატას? პრინცესა ჩათვალეთ, რომ თქვენი ლალის ქვა უკანაპოვნია. აჩვენეთ ძია კატა, სად იმალება ჩურჩული, ხოლო შემდეგ ჩვენ ყველა წავალთ თევზის ჭყირების ასაღებად. მე მესმის, რომ თქვენ თამაში გინდათ, მაგრამ არა. არა, არა, შეჩერდით. ეს ძალიან ზუდია ჩემი რეპუტაციისთვის. ილოცეს შეწყალებისთვის, ეშმაკებო!
ეს რატომ გააკეთე? Quand elle te dit Lilith ციხეში გაგზავნით სამუდამოდ. იფიქრეთ თქვენს დედაზე. იგი ძალიან იმედგაცრუებული იქნება. თქვენ არ ყავთ დედა? უნდა მეხვდარიყავი. ესე იგი თქვენ ობლები ხართ. კარგით. ესე იგი ჩემს ობლად ყოფილხართ. მე ვიცი რართულია გაზრდა, როდესაც არ ეცი ვისენდო და ვის არა. მე ჩემმა ყველაზე საუკეთესო მეგობარმა მიღალატა. იგი კვერცხი იყო. ეს მამლებიც გა არასწორი გზისკენ. ისევე როგორც თქვენ ჩურჩულმა. აი რა გჭირდებათ პატარებო. თქვენ ვინმე მუნდა დაგაყენოთ სწორგზაზე? ვინმე ჩემნაირმა. და მე შენ დაგიძახებ მარგალიტს, იმიტომ რომ შენ ერთადერთი ხარ. ხოლო შენ ბონზალოს, რადგანაც შენ ფისხი ხასიათი გაქვს. ხოლო შენ იქნები სერ დიმოგეო, მესამე, რადგან ზოგჯერ ტიტული ყველაფერია, რაც საჭიროა ცხოვრებაში. ხოლო ეხლა მოგროვდით გარშემო. რადგან თქვენ ჯერ კიდევ ბერი უნდა ისწავლოთ. ხოლო ამის შემდეგ ღეროვანი იზრდებოდა და იზრდებოდა პირდაპირ გრუბლებში გიგანტების მიწისკენ. და დღეისთვის სულ ესაა ჩემო პატარებო. ფილმ სახმოვანებს საიტი artmov.in. საიდუმლო სამალავი. მე ჩურჩული ვარ. რა? მე ჩურჩული ვარ. მოდი ერთხელაც თქვი მეგობარო. მე ჩურჩული ვარ. ა, ესე იგი შენ ჩურჩული ხარ? Yes, I am. დიახ, მე გახლა ვარ. კარგია, იმიტომ რომ მე მომედი იმისთვის წავიღო ცეცხლოვანი ლალის გული. რა? ეს თქვენ მოიყვანეთ იგი აქ? თქვენ ძალიან ინანებთ რომ მიღალატია. გავგონა რომ კნუტებო. ჯერ ჩვენ გავარკვიოთ ყველაფერი. გაიქეცით და უკან არ მოიხედოთ. არა. გამაგდი. ნუ კარგი, ჩვენ გამოგვივიდა. ხოლო ახლა მოვიდა თევზის ჩხირების დრო. ჩექმები უნდა სენიორ, ჩვენი სამადლობელია დაჯილდოებით.
დააჯილდოვეთ იგი. ო, არა, ეს ძალიან ბევრია. ეი, ერთი ცალი დაგივარდა, იდიოტო. მეც მაქვს თქვენთვის საჩუქარი. ეს თქვენი ახალი პირადი დაცვა. ყველაფერი კარგათა, ახლა ისინი ბევრად უკეთესები არიან. გმადლობთ. ხოლო ახლა ჩემი წასვლის დროა. მადლობთ ჩემ პატარა მეგობრებო, რადგან თქვენ მაჩვენეთ, რომ დიდებისთვის და ზოგჯერ ოქროსათვისაც საჭიროა სწორი საქციელის ჩადენა. ხოლო ენდიმი, აუცილებლად იპოვე ოქროს შენს ქოთანში. კარგად მოიქეცეთ, ჩემო ჩექმები ონე პატაწონებო. ეს ალერგიისგანაა. შვიდობით. მე თქვენ არასოდეს დამავიწყლებით და მე მგონი არ თქვენ, რადგან ახმოვანებდნენ თემოს აღანეიშვილი და გოგა არშილავა.